შუქია ანთე. რაიმე რა ძვირფასი ხარ შუქია ანთე. ეგ ისედაც ენთო, სხვა ცაანთე რაღაც. გაუმარჯოს არ ხარ, მაგრამ აინთო რამე. ბიჭო, რაღაცაც უნდა აინთოს აქ, აბა ნუ. რაღაცაც უნდა აინთოს. აი ეგრე რაღაცა მომემატა. აუ, ტაპკები მომაწოდე. რომელი საათი არ გაინე? ორი წამი დამაცადე მეორე ტელეფონისა. ნინო. აი დაბლა. ეგადე. დაბლა ვართ, მოკლედ. ტასუ არის 300 რაღაცაში, ორში. 302? იცი სადაც არის 302? და ვარი უნდა ფულც ნახე. რაიცა? კაი, 302-შიო. ნახევარი სასტუმროში მოვიარე და. მოკლედ. დავწექით წესით. საათი არის 12:10. წადი, გადი. ტასოსთან უნდა შეხვიდე. 302, 302, გეძინება, მაგრამ 302. ჩვენ სართულზე უნდა იყოს ყველა ვარიანტში. მიყევი კლების მიხედვით, ნინო, ეხლა. გაიგე? უნდა დაგვეძინა წესით. და რიგით და დავწექი სინამდვილეში. საბოლოოდ 11-ის ნახევარზე დავწექი, რომ მეთქი დავიძინებ 12-მდე, თქო, მაგრამ ნინო გადაბრუნდა, გადმობრუნდა, გადაბრუნდა, გადმობრუნდა და ნერვოზი გამირთულდა უფრო და 12 აგე 10 გოგოებმა ისე დარეკეს, რომ მოი! მოდი! ვისა? მოდი რა, აქ მივიდე და დავიძინებ. მოდი, ჩემო ლამაზო, მოდი. მოდი. ხო და მოკლედ უცბად ვიტყვი და გავდივარ ვაიმე. ვაიმე, რა გჭირთ? თმა მაქვს დამუხტული. ერთ-ერთი მშობლის დაბადების დღეა მოკლედ და უნდა მიულოცოთ. გოგოებმა ითავეს, წავიდნენ ტორტი იშოვეს. ხო და უნდა მიულოცოთ მოკლედ. აჰა. აი მე ნეტა დაინახოთ რა არის, მერე მაცვიე მძინარე ქალს. აბა ჩემ ხნი ქალს, აი შეფერის. წაველი. ეს ტელეფონი იყოს, ყველა ტელეფონს ხო არ წავიღებ, ამას დავტოვებ. ხო, დავტოვებ და ამით წავალ. მოდი, კი არა და მოვრჩი მეც. რატო? გოგო ეტყობა რაღაცა რა იცი ზემოდან? ცოტა გრილა სხვათა შორის. მოვესყე, სარკე მომეწონა სასურათი. სარკე კი ნაღამწეღან შევასკდი და იცი სად მიდივით აი იქ. კაბა ხომ კაბის გარეშე ხო არა ვაჭო. ჩვენ ნამდვილად სხვებიც არიან? გოგო საით ვიკვებებით ხოლმე? წესით იქით. პოვაროტი შეგვიშალე. აი ხატრიალ და ჩაიცვი. რა ჩავიცვა? კურტკით ხო არ ჩამოვალ? სხვაზე და არა გაქვს არაფერი, რაღაცა ფუნ. ცოტა დაბლა მიდივართ. არებათ, რავი. კვების წადი ჩაიცვი. არა, იქ ეთბილება, არ ეთბილება. ან ეთბილება და ან არა. რაიცა? დარწმუნებული ხარ რომ სწორედ ვართ შემოსულები? აქ ხმა არ გამოდის? ანუ აქ შეგიძლია. აბა ამ ხნი ქალი ეხლა ეგ უნდა იყოს. და ეძინოს. აბა წები იწოდა ეტყობა და მზად წამოვიდა. კაი ქალი, როგორ ვინადრე ჩემი მწვანე ხალათი? ამას ნომერში ქონია. კამერა. გამომართვი ეს. დაუბრუნე. იმ კაცმა იმა ყინვაში უნდა გაგვიშვეს გარეთ. ვინ კაცმა? ვისაც გამოვა. აი ეგეთი ტიპები როგორ რა თუნდა? რა თუნდა ეს სამაგარია. არა, მოიცა, რო გამოვართვი, რავი, დროზე მოიტანეთო? ანუ უკან დაბრუნებით გათხოვებთო და ისე ვერა. ვაიმე, ჯანჯ. წეველი კაცია ეხლა და უნდა რა ქნას. გეხვეწები, აი მაგას რო წაუღებ, აი ეს სანთლებიც მიუტანე და გავუკიდე ერთიანად. აი იმას გაუკიდით რა. ადრე მოდივიდათ იცოდეთ რო გაქაჩავს ცოტა ხანი. დაუშვებს. ეხა შეგიძლიათ ერთმანეთს ხელის თხოვოთ, რა ვიცი, რა. სანამ ის მოვა. აი, მე მგონი აქ სიბნელე შემოვიტყოთ ჯობ, მაგრამ მაინც ესა სინათლე. რომელი ჩავთავ? რა გვახალისებს და happy birthday. მაგისაც იცი და დაიცა ძალიან ხმამაღლა ნუ ჩართავ. მოიცა აბა მოდის? რა ადგილას? ეხა გამოვიდა. ცოტა მალე ველოდები. სალომე მარტო შენ ხარ გელოდება თქო და დამოჩქარა. თავისი შვილი ვერ ატყუებს. ეხლა გამოვიდა ოთახი, შეგიძლია ჩააქროთ. რაო? მე რამდენი სართულზე ხართ? მესამე სართულიდან გამოვიდა, უკვე ჩაიწვა გოგო, რა მოუვიდა? ხო და ჩავაქრეთ. მოდის აბა სად არის? მესამედან გამოვიდა. აი იქიდან დაიძახე და მე ამათ ვეტყვი. ერთი ყველაზე გრძელი გეჭიროთ. ყველაზე გრძელი გეჭიროთ და იმოკლებს და დაუკიდეთ. დაიცა გრძელია. ერთი ანთეთ, მეორე ჩააქრეთ, მესამეს რო ანთებთ, ის ჩააქრეთ და მოდის. ორი ერთი დატოვეთ, გრძელი დატოვეთ მეთქი, ხო? კი არა, ეგ გოგო. მოდის. ვაიმე. მოდის, მოდის. გრძელები მოკლეებს ვაუნთეთ ყველას. ჯერ არა, ჯერ არა, ჯერ დააპაუზეთ ცოტა ხანი. მოდით, მოდით, მოდით. რა ლამაზი დღეა, ასე? არა, ჩართე, აუწიეთ. რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დაბადების დღეა. გილოცავ, გილოცავ, გილოცავ. მრავალ წელს დაესწარი. მრავალი წელი მოგველოდეს. გაიხარე. ხალისებს ეს მზიანი დარი. წელს შეგადაწყდი. ჭიქებით რო იღებენ ტოტს. ეგ ის როცა დაგასკავე. ცოტა რაღაცა ადრე გეტყვა და მოვიფიქრებდი. რასა? წითელი ყვითელი არა. რა წითელი ყვითელი? სქესის ძალიან ადრე მოგივიდა. გაიგე. წასულიყავი და მალე სქესის გაგებისა. არ გამოვა ეგ ამბავი. მოდით აქეთ, მოდით. მე როგორც მეგონა. აბა ეგ რა არის ეხლა? ამ ყველაფერი უნდა. ჯერ გაგვიყვარეს. მე თაყვი გაგია ბუჩქი, ბუჩქი. ეს არ გადააგვიყო? მოდით, მოდით. აბა მიარტყით, მიარტყით. არა, არ მინდა, ვერ ვდავლით. სავსე რო არ არის, არ გავ. იუბილარს გაუმარ? ჯოს! არ ვარგოდა, გაუმარ? ჯოს! ცოტა ომახიანა. გაუმარ? ჯოს! აი ეგე რა გეძინებათ? სახლი არ უნდა იცოდე რომელი საათია წადი სახლში ხოჭკარი მიდი. რა გინდა იგივეა. უბრალოდ შენ პატარა ტუმბოები გაქვს. მე მაღალი. დიდია. ტელევიზორი ტელევიზორიც დიდი მაქვს. ტელევიზორიც პატარა გაქვს. ზოგადად ზეზოც პატარა გქონია, ოღონდ? ეზო რა ეზო კი არა, აი მხენა აივანია. ეგ ის ვერანდა რო გაქვს? ჰა. წადი სახლში, წადი, წადი, გაიძინე 12 საათი გახდა. აბა თქვენ იცით. აბა ჰი და აბა ჰო. კარგად. ხო. 9-დან 10-მდეა კვება და დილით ალბათ სხვები ჩავლენ. და 10-ის ნახევარზე ხო, შევეხმიანოთ ერთმანეთს და აველით. ეხლა მართლა ვიძინებთ. მე არ ვაძინებ. აბა შემომხედე მხედა. ანუ ავალაგეთ ისინი, რა ქვია. ტორტი, ჭიქები, ეგეთი რაღაცეები და ნაგავში უნდა ჩამეყარა და რაღაცა დაჩხაკუნდა და ნაგავში ჩავაგდე გასაღები. შედი. რადე? ნაგავში ჩავაგდე ეს გასაღები. ხო და თმები ხო არ შევიკარი და ისე წავედი. ხო და იქ შემიშალა ხელი თმებმა. ამიტომ იქ ვიშოვე შესაკვრელი. მე სავარაუდოდ მაგნოლიის ისა მაქვს. ჩანგალი მაქვს გაყლილი თმაში. ეს მძიმე არ არის. ის არის რა ქვია. რა ქვია, აუ ნინო, აი ეს ნაგავში ჩააგდე რა, ეს გასაღები რო ჩამივარ და ნაგავში გავხსნი ტორტიანი იყო. იქ შეიტანე. ასე. აი სადმე რომ მივდიოდე, აი ესე თმას ძალით რომ გვინდოდეს ვერ დავიყენებ. ხვალე მექნება? აი მე ვიძინებთ, რა კარგია, რა ბედნიერება. გავიხადოთ. ესე იგი, აი ესე ხო ავდექი და რაც ხელში მომხვდა ჩავიცვი. ნინო. რა დაბრეცილი დაედიხარ კამერის წინ? ჰა? ესე იგი, ხალხნო. მიუხედავად იმისა, რომ შუა დღის მერე მოვედით, ყველაფერი მოვასწარეთ. კვება ვჭამეთ ის ჩვენი რაც გვეკუთვნოდა შუა დღის. ანუ დავაგვიანეთ, მაგრამ ჩვენ რაც გვეკუთვნოდა ის გაგვიშალეს. წამოვწექით, დაძინებაც მოვასწარეთ. სასრიალოდ გაველით. სადღაც 5 წუთი დამაგვიანდა, მაგრამ მაინც, იმიტომ რომ მეძინა და. იქიდან მოველით, კიდევ ვჭამეთ. მოველით. არა, მერე ყავაზე ვიყავი მეზობელთან გასული. ხო და ისა. მერე მოველი, საათ ნახევარი მცდელობა იყო ძილისა და მერე ახლა დაბადების დღეზე წავედი. ეხლა მოვედი. მე მგონი აღარავინ არ დარეკავს. ვაიმე. ხელებს გადავიბან. რავი, ტორტიანი მომხდარა, მაგრამ. აჰა. მერთო. რათა გაჭირებული ხარ? აი ხა ამას რო უყურებ, რა კარგია ისა, რა ქვია. აბანო, გაკეთებული რო გაქვს. აბა ჩემი რო შეხვალ გამოქვაბულივით არის და გამოხვალ, შეხვალ, გამოხვალ, შეხვალ. აა, ისევ გამოხვალ. მშვენიერია. ზოგადად ვანა არ მიყვარს აბანოში, მაგრამ იყოს ახლა რა. სარკეც მომწონს, წესით სარკე უნდა ინთებოდეს. მშვენიერ. აჰა. ესეც იუბილე. ამ ვიდეოს დილაზე დავამთავრებ და დილაზე შემოგთვალ. აჰა, აი ნახე რამხელა ტელევიზორია ჩემი. რამხელა ტელევიზორია. ნახე რამხელა ტუმბოა. თამუნას პატარები აქვს. ვაიმე ნინო. აქა ჩახარ. ეს არ დამავიწყდეს. რაღაცა ცენზურა დავადო თორე. მოატრიალო კამერა. მოკლედ დილამდე. დილა მშვიდობის. კარგად გეძინა? კი, მაგრამ ცხელია. აი საერთოდ არ ცხელოდა. საერთოდ. ნივია გავხსენი და ამას აქვს აყოლილი, ამიტომ ამას გამოვიყენებ. აი იქ რაღაცნაირად მაქვს გაციებული და რაღაცა არა ვარ, აი რაღაცნაირად მაქვს მიბლანდული ყელი. რა გამაციებდე ხა არ დავსველებულ ვარ თოვლში და არ მისრიალია ისე თბილად მეცა. იცი რა მომივიდა? არ ვიცი გუშინ გითხარით თუ არა. რა მეძინა. ანუ გუშინ რო უნდა გავსულიყავით, რო ჭამეთ საჭმელი და უნდა გავსულიყავით, ანუ სადღაც ერთი 40 წუთი გვქონდა დრო გასვლამდე და ნინო გავაფრთხილო რომ მე შეიძლება ჩამეძინოს, მეთქი აი თავი მისკდებოდა, ისე მტკიოდა, აი ჯერ ეტყობა მგზავრობის გამო, ნუ მგზავრობა არ მატკიებს ხო, მაგრამ მაღალზე რო ამოვალით, სავარაუდოდ მაგის გამო და კაიო და აქ წამოვწექი და ჩამეძინა. მეთქი ერთ 20 წუთში გამაღვიძე თქო და უნდა გავსულიყავით 5 საათზე მგონი, არა 6-ზე. რაღა ნუ საათს ეკლდა, საათს რო 10 დააკლდებოდა, მე მგონი 6-ა მაშინ უნდა გავსულიყავით და 3 წუთი ეკლდა რომ მე გამეღვიძა და ნინოს ვთხარი, რატო არ გამაღვიძე? უიო დამავიწყდა, სულ ფათაფუთით ჩავიცვით და გავედით გარეთ. ხელები გამომიშრა და სახე კი. ხო და ის ანუ ბავშვებმა კარგად მოასწრეს მაინც რა სრიალი. ხო და ხო, ამას ესე დავდებ. კიდე რაღაცები და აფსუსია კაცო. აჰა. ტევან არ თოვლდა და ეხლა ცოტა წამოვიდა თოვლი. თუმცა ტრასა რაზეც სრიალებდნენ დღეს იქ უნდა გავიდეთ პარკში. ოი. ცხელა თუ ცხელა? ცხელა. დედა ჯექი აქ როგორც უკვე წამოაკავე. განიავდეს ოთახი. სუფთა ჰაერია. 327 არის ამისი ფარული. ჰა? 327 არის ამისი ფარული. რა იცი? სეიფი გვაქვს. აი მე არ დავხურე, აი ხო დავხურე. და დაასავეთ. აი აქ. აუ ძალიან მაგრა მეზარება შენი თავის დავარცხნე. 1000 ნახევარზე უნდა ჩავიდეთ საჭმელად. ჯერ ჩემიც არ დამივარცხნია. ნახე როგორი ფუფულა ის არის. ეს არის შოპ მარინას ქათქათა თეთრი. აბა შენც ეხა ტომატიანი რაღაცა ჩამოინთქიმდე. მინდა დაბლა დაჯე რა. მართლა გემრიელად მეძინა მეც ამ დაღლილზე. გუშინ აი ფეხი მტკიოდა რომ მოვედით. ოღონდ მე ფეხი ავიტკიე ძალით, ანუ აი სახალწლო სამზადისით. მე მიიწი ნინო. თავი ჩამიდე კალთაში და როგორ დაგვარცხნო. ხო და. ანუ დასვენება ვერ მოვასწარი და თავი დაამაგრე, რომ თმა შენ დაგვარცხნო. ან შენ დაივარცხნო. ხო და ეხა არაფერც არ ამტკივა, ისე მშვენივრად გამოვიძინე, თმა დაისველე რა, აი ასე მოდის ა. მიდი, სველი ხელი ჩამოის, დამხტული მაქვს თმა. კაი იყო, გუშინ ვფიქრობდი, რომ მეთქი ისა ამ იუბილეზე რა. გუშინ რაზეც ვიყავი. მაგრად მეძინებოდა, აი ხო გეუბნებით, აი მაგარი დაღლილი ხო ვიყავი და. რა ვფიქრობდი, ახლა გოგოებს მივწერო, თქვენ გააკეთეთ რა და მე დავიძინებ რა, რაღაცა ეგეთი და ჩემ თავს ვეუბნები, ადე გოგო, აი ხვალე ხო ინანებ ამას რა, ადე ქალო, ადე და აი ესე ავღდექი, ხო, რაც არის, ავდექი. და კაი არის რომ წავედი, იმიტომ რომ დღეს ზუსტად ვინანებდი, რომ გოგოების გვერდზე არ ვიქნებოდი იმის გამო რომ დავიღალე. მაგრამ ვერ მოვასწარი დასვენება. სხვათა შორის იქედან რომ მოველი, საერთოდ აღარ მეძინებოდა. ცოტა ხანი TikTok-ს ვათვალიერებდით მე და ნინო, ვერ დაგვარცხნი, ყოველ იმაზე თუნდა მომყვე და გავამართვი და დაივარცხნე მაშინ. ნახევრისთვის მივწეროთ ერთმანეთს და ჩავიდეთ. ხვალ არა, ზეგიც არა არც ეგ. ნუ სამშაბათს იწყება სკოლა. ორშაბათს უნდა წავიდეთ ნინო და მე მგონი სამშაბათს მოვასწრებ შენ შკოლნიკობას. აი. რატო? კაი. გაკვეთილები არ გექნება ნამეცადინი? ადექი, კაი გეყოფა. როგორ შეგიკრა? კუდი. მერე კუდი აქ წინ როგორ არ გაქვს ხოლმე გადმოსული, გადმოწიე თავი. სველი ხელი აი ესე შედი ახლა და ესე გადაისვი გემრიელად. ის მეორე, აი ეს რას გავს, აი მა როგორ უნდა დაგიჭიროს? ცოტა ნორმალური რამე ვერ წამოიღე. მიდი ახლა და სველი ხელით გადაიტკლიცე. აუ გამოაღე რა, რაღაცა აი ჟანგბადი არ არის. აქეთ გამოხსენი კარები ცოტა ხანი. აქ შვილო, რავი, ტუალეტის კარების გამოღება რაც მინდა. საადო. ორი წუთი განიავდეს, სანამ შენ შიგნით იქნები. გააღე კიდე, გააღე. აი ეგე იყოს ვსო. იყოს, დანე. აი მე მეც ნახეთ მა. რისი ბრალია ესე არ მომდის ხოლმე და. აჰა. დღეს ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩავალ ფაფევი იქნებ. გუშინ რომ ამბობდით ნეტაო, დილით რა იქნება საჭმელი. სხვათა შორის ნინო, ეგე ნუ გადიხარ დიდი ხანი რა, გარეთ. სხვათა შორის რაც საჭმელებიც იყო, ძალიან გემრიელები არის, ძალიან კარგი არის, მრავალფეროვნება არის, წვნიანებიც არის. შემოდი! წვნიანებიც არის, სალათებიც არის, რაღაცა. ანუ რა ვიცი, ისეთი ადამიანი თუ არსებობს, რომ არაფერს არ აჭამს, ისედაც არაფერს არ შეჭამს, მაგრამ ანუ პრეტენზიული მჭამელი შეჭამს ყველაფერს. რაც მოეწონება რა. ო ეს გამოწიე, ვერ ვხედავ ჩემ თავს. ეგ არა. აი მე ეგ გაწიე. ეხა ეგ სახელური აქვს და გაწიე. ის იქით. ძნელია? გაწიე მე კუმმა გამოწიე ფანჯრისილი. როდესაც ეს გორგოლაჭებიან თუ როგორ ქვია. ვერ ავხედავ, სადა მაქვს გაყოფილი. კარა და ეს არის. კაი პრაქტიკულია. გასწევ და ყველა სივრცე იღებ, არ გინდა იმის გამოღება, იმის გამოღება, იმის გამოღება. აი დახურე. კაი გემრიელად გაგრილდა ოთახი, ჟანგბადი შემოვიდა, ცხვირი მეწვებოდა. ერთი ბატარეა არის, ხო ერთი დგა ნინო, სხვაგან ხო არსებობდა გათბობის. ერთი ბატარეაა და მშვენივრად ათბობს. მშვენივრად. რა შვები? აა ეს რა. კარგად. დიდად არაფრის წასმა არ გვინდა, მაგრამ უბრალოდ ცოტა ფერი მივცეთ, რას ავგევართ. რას ვგავართ? მე და მეგი ვამბობდით ხოლმე ჩემი ძალი, რა ლამაზი ვარ. მე გიმეუბნე, როგორ მითხრა, რა ლამაზი ვარ განსაკუთრებით, რა ლამაზები ვართ განსაკუთრებით მეო, მე გიმეუბნევა და ხო მეთქი და რასა ვგავართ მეთქი განსაკუთრებით შენა მეთქი. ქუთუთუ მაქვს დასიებული აქეთა? თვალი. არა? რა იცი შენ მე? განაკანის ექიმი ხარ დამაკვირდი, ქალო, შემომხედა მითხარი, თვალი დასიებული მაქვს თუ არა. ვაი. არა, ვატყობ რომ მაქვს. მე ყველა ამ თვალით არ მეძინა. ტასომ არ გაიღვიძა, არ მოგწერა? არ მოუწერია. ჰა? არ მოუწერია. რას აკეთებდით წუხელი, შენ და ტასო? რავი. ჰ? რავი. დაბადების დღეზე ნინო ჩაუშვი ტასოსთან. მშობლები უბილეზი ვიყავით. სამაგიეროდ ხვალე აჰა, გვეყოფა. თვალის ფანქარი, მაგრამ ეხლა სად წავისვო თვალის ისა, ფანქარი, თუ უფრო სწორად, აა იქ ხო სარკე ქალა. ისე ეს სარკე რო გაგეწმინდე მან არა კაი იქნებოდა. ხო და საჭმელზე ვლაპარაკობდი რა. გუშინ ვამბობდით ნეტაო ხვალე დილით რა იქნებაო. ხო და ალბათ ფაფებიო. გამიხარდა. თეორიულად გამიხარდა უკვე, თუ ფაფები იქნება. თუმანი იქნება მით უმეტეს. სახლში რომ მივალ, აუცილებლად უნდა გავაკეთო მანი. იმიტომ რომ აი რამდენი ხანი არ მიჭამია და რა უნდა ხო მაგის გაკეთებას? ეხლა სოფლის რძე შეიძლება იმ წუთას ვერ იშოვო ვერსად. მაგრამ მაღაზიის რძით გააკეთე ახლა. ხო და უზომოდ მიყვარს ეგ. ხო და უნდა აუცილებლად გავაკეთო. თუ ჩემი მაგ და ნინო, აი ეს წამოვიღე მართლა აი. და სანამ გახვალ ხოლმე წაისვი. ისე რატო ჩემი? ეხა არ გინდა შენ. აი სანამ საცურაოდ გახვალთ. ეს რო ვიყავით ყველას რო უსკდებოდა არ გახსოვს? და ისა ეს ნივეა. სახეზე წაისვი აი ესე. კარგად წაისვი, სანამ გავალთ, არ დაგავწოს, აი აქამდე. ოღონდ ეს უნდა ცოტა. აბდულშაჰილივით კი არ უნდა გახდე. გუშინ იცი როგორები შემოვიდით? ხო გვიან გავედით თოვლში, 6-ზე. აი კაი მზეზე ნამყოფებივით იყვნენ, სახე ჰქონდათ დამწვრები, სულ წითლები იყვნენ. ჯერ ვერ მივხვდით და ნუ დარბიხარ თუ ვეუბნებით ბავშვებს რა რო შემოვალთ აქ მოვძრაობდნენ და არ დარბივარ თუ აბა რა არის მეთქი ვეუბნები სულ წითელი გაქვს ხო მეთქი სახე. გავიხედე ნიკოლოზსაც ეგი აქვს, მერე იმ ბავშვებსაც ეგი აქვს და მერე მივხვდით რაშიც იყო საქმე. ძალიან გვიან მ? ძალიან გვიან გავედი. როცა მოხველიშვილო მაშინ გახვალ. აჰა მე აი მე ფანქარის არ გავისროლე ხალხო. უნდა ჩავეგდო და აჰა. ესეც ესე. აი კატო როგორ მინდიხარ ეხლა? ეს აბუეტი ვერ მიწნავს თმას, დამიწნავდი. აბუეტი არა ვერ ვიჭერ. აბუეტი ხარ მათ მის დაწვნა არ უნდა იცოდე? ვიცი მაგრამ ჩემი ძმის შვილი მინდა ეხლა აქ. გამიკეთებდა ლამაზ ნაწნავებს. უსირცხვილო კატო. ისე რატო არ გავაკეთებინე და ისე არ წამოვედი. მეც კაი აბუეტი ვარ. მაგრამ როდის ხარ? სად მეცალა? აბა ისა დავიწყე და როგორ გავალ? აი ადრე ესე ჩვეულებრივ ვიკეთებდი ხოლმე და ეხლა ხელები მტკივდება ახლა რო ვცე. დავიჯერ ასაკის ბრალი არის. ჰანი, აბა შენც აწიე შვილო ხელები დიდი ხანი თუ აქ გტკივდება? არა. დაგერხა მანან. ნეტა რას წერენ ჩატში, ხმა მაქვს გათიშული ტელეფონზე და რაღაცა კი ნათდებად. რომელია? 20 წუთია. მშვენივრად ვასწრებთ მომზადებას. არა, კაცო, რაღაც ძალაა. ნიკოლოზამ გაიღვიძა? აა, კი. ნიკოლოზა და ნინო რო ჭამენ ერთათაც ხდებიან. ეხლა ერთად არ თამაშობთ. კლასელები. მშობლები კიდე ერთად. ესე იგი, მე გუშინ ის დათვი რო არ წამოვიღე. ძალიან შეცდომა დავუშვი, იმიტომ რომ ფაქტიურად აგე იუბილეი იყო და გვჭირდებოდა ანიმაცია, ანიმატორი. ანუ ხო, დათვი გვჭირდებოდა. ჩააგდე რა. პატარა ჩანთაში ეტევა, ჩადე რა. წყალს აქ თხოვს თუ პუშსა, თურქეთში წაიღე ქალო. აი ეგ რო წამოგეღო რა იყო. აი ფიქრობდი დედას გებიცები, მაგრამ მეთქი კაი რა ქალო. ანუ იქ მეთქი ეხა ვერ ჩაიქ, იქ შეიძლება ამოვიპირქვავდი ამით და რაღა დროს ეგ არის თქო, მაგრამ ჩადე რა, რა უნდა ამოპირქვავდი ბატი ხარ? აჰა, მშვენიერია. ნინო, მშვენივრად აბა თუ გავიშალო შვილო ჩემო. აი იქ რაღაცაა შვერილი. აი ესე ჩავშვიროთ. ჰა? აჰა, კატო, მშვენიერი მოსწავლე ვყოფილვარ შვილო. ესე შუაში მიდის, კი, მშვენიერ. ძალიან მშვენიერ. აიმე, კიდე კაი არ ამოვაყირავე ძალიან. ეს აშვერილიც არა მაქვს, რა კარგია. სხვათა შორის ექიმმა მითხრა ბევრი წყალი დალიეო. და კი ვსვამ ერთ ყლუპას. ძალიან ბევრია. მერე სანამ გავალ თან რაღაცა დრო რომ ექნება, შენც უნდა გაგიკეთო თმა, რომ ხვალამდე მაინც გქონდეს. მაგრამ ხვალამდე ვერ გექნება თუ საღამოს სკეანა ან რაღაც აუზში ჩახვედი. გუშინ არ ჩავუშვი ეს აუზში. იმიტომ რომ გრილი წყალი იყო. კი გოგო ნახევრამდე უნდა ჩავიდეთო. ოკეიო, ბავშვებს წინავთ გაღვიძეთ, დროა უკვე. ჩემები მეჩხუბებიან ადექი ქვშიაო დილა მშვიდობის გოგოებო, რომელ საათზე ჩავდივართ? ნუ ის არ ძინავს ამ აბა წავედით, გავედით. წავედით ხალხო, აბა თქვენ იცით, კარგად იყავით. გასვლის ვლა ვილოგი. ეს ესე მქონდეს, ნინო, ძალიან ცხენის ქუდივით ხო არა მაქვს? არა, კარგია, უფლასტებით წავ. მეც ამ ფლოსტებით მოვდივარ. ანუ არ მაშაკაც. გეფიცები, ეს რომ აცვია ტვინი მტკივნდება სიცხისაგან, მაგრამ ისეთი ფუმფულებია. იშ. აუ ეს რომ უნდა წამოვიღო და ეს სად დავდო? ჯიბე მაქვს. არა, შენ ვერ გენდობი. გუშინ კაი ყოფს მე კი ჯიბე. კაი, ტელეფონზე დავდებ. წავედი აბა, კარგად ხალხნებო, წავედით..